საკვე მიმართულებასთან ერთად ბაზარი ორბელიანზე არაერთ საინტერესო ქართული წარმოების პროდუქტს აერთიანებს და ასეთი ერთ-ერთი პროდუქციის მწარმოებელია კომპანია კუმპიტოც, რომელიც ბაზარს თავაზობს თავის მოვლის საშუალებების პროდუქტებს, მათ შორის საპნებს, შამპუნებს და სხვა პროდუქციას. კუმპიტოს შესახებ საუბარს მის დამფუძნებელთან ნინო გუნიასთან ერთად ვაგრძელებ. ნინო, მოგესალმები და მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობა. ასევე მადლობა დაინტერესებისთვის. ამ დროისთვის უკვე რამდენი დასახელების პროდუქცია ერთიანდება კუმპიტოს ქვეშ? უკვე საკმაოდ ბევრი პროდუქცია გვაქვს, ანუ არ ვიცი ინგრედიენტი არსებობს თუ არა, უკვე რითიც საფოს არ ამზადებთ, ანუ ხო ამას რა თქმა უნდა ხარ ჭყალებში, მაგრამ ერთი ორჯერ გაზრდილი არის, რა თქმა უნდა, ან წლიდან წლამდე ყოველთვის ამატებთ ახალ რეცეპტებს. ჩვენი პროდუქცია, იცით ალბათ, რომ მზადდება მხოლოდ საკვები ინგრედიენტებით და შესაბამისად, ანუ ვცდილობთ, რომ კომბინაციაშიც გამოვიყენოთ. ასევე გვაქვს ღვინის საპნები, რომელმაც, ანუ ესე ვთქვათ, ბესტსელერი არის დღეს ეს ღვინის საპნები, როგორც ტურისტებისთვის, ასევე ქართველი მომხმარებლებისთვისაც. და შესაბამისად, ძირითადად უფრო ესე ვთქვათ, რაც შეიძლება ისეთი ცნობილ ღვინოებზე ვაწარმოებთ საპონს და გვაქვს ღვინის საპონი, გვაქვს მარტო 12 დასახელების. ანუ შრალი ღვინით დამზადებული, ტკბილი ღვინით დამზადებული, ნახევრად ტკბილი ღვინით დამზადებული, ანუ თვისებები აქვს, როგორც ანტიოქსიდანტი, დამატენიანებელი, ფუნქციურია ყველა, მაგრამ თან არის სახალისო და სახასიათო, არის აბსოლუტურად ჯამრთელი და ნატურალური. ამ ყველაფრისთვის, ანუ ჩვენის რდა, ესე ვთქვათ, წარმოებაც და ესე ვთქვათ, მოღვაწეობა დაიწყეთ, ჩვენი პირველი საწარმო იყო აქ ბაზარ ორბელიანზე და ძალიან დიდ დამსახურება არის ამ სივრცის, ესე ვთქვათ, ჩვენი წინსვლის და განვითარების, იმიტომ რომ ყოველ წელს, როგორც მომხმარებელი გვემატება, პროდუქცია გვემატება, ფილიალები გვემატება და კარგი ფეხი აღმოჩნდა ბაზარი ორბელიანს კომპიტოს და ნამდვილად ესე გამოვიდა. თან ერთადერთი ადგილი აქ, სადაც თვალსაჩინოდ ხდება მომზადება ამ პროდუქციის, ყველა შეუძლია, აბსოლუტურად გამჭვირვალეა და ნებისმიერ შეუძლია დაესწროს, ესე ვთქვათ, ამ მომზადების პროცესს. განსაკუთრებით ტურისტებისთვის ძალიან საინტერესო პროცესია ხოლმე და ჩამოდგებიან და ესე ყურები, როცა მზადდება, თითქოს ყოველდღურად მზადდება ხოლმე საპონი ჩვენთან. და რა ვიცი, ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, კუთხე გვაქვს ჩვენ კუმპიტოს ბაზარი ორბელიანზე. კი. ნინო, რა მოცულობას აღწევს ამ დროისთვის წარმოება? დაახლოებით ბევრი პროდუქტია და რთულია ასე ისაუბროთ, თუმცა დაახლოებით რა სიმძლავრეები გაქვთ წარმოების კუთხით? ამ ეტაპზე, ანუ ჩვენი მომხმარებლის, ესე ვთქვათ, მოთხოვნას სრულად ვაკმაყოფილებთ, ანუ არის საშუალება იმის, რომ აქვე მომზადდეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არასოდეს არ ვართ იმ რეჟიმში, რომ აი რაიმე არ გქონდეს, იმიტომ რომ უცებ ხდება და ეს ვთქვათ, აღარ იქნება პროდუქტი და უცებ ხდება მისი დამზადება და ანუ ჯერჯერობით ვაკვაყოფილებ. კი, უცხეთი, კი, კი, ნამდვილად ესე არის, კი. სად ხდება რეალიზაცია ბაზარი ორბელიანზე მიღმას? სად აწარმოებს, სად იყიდება კუმპიტოს პროდუქცია დამატებით? გარდა ბაზარი ორბელიანისა, ანუ ჩვენი მეორე ფილიალი არის გალერია თბილისში. საკმაოდ წარმატებულად ხდება იქაც ჩვენი პროდუქციის რეალიზაცია. ასევე თითქმის ყველა გამოფენა გაყიდვაზე და ფესტივალზე ვიღებთ მონაწილეობას. კი ბატონო, რამდენად მაღალია მოთხოვნა მომხმარებლის მხრიდან კუმპიტოს პროდუქციაზე? წლებთან ერთად როგორ შეფასებდით ამ ტენდენციის ზრდას და მათ შორის თქვენ ახსენეთ, რომ ტურისტებიც საკმაოდ აქტიურად ინტერესდებიან მათ შორის დამზადების პროცესს. რა წილი აქვთ ტურისტებს კუმპიტოს გაყიდვებში? ტურისტებს სამწუხაროდ, ანუ შეიძლება ითქვას, აი 80% ჩვენი მომხმარებელი არის მაინც ტურისტი, კი. და შესაბამისად ყოველთვის ვცდილობ მაინც, რომ ანუ ყველა ჩვენი ობიექტი, ანუ გამოფენაზე გასვლაც კი და ასე შემდეგ, დავაკავშიროთ ისეთ ადგილს, სადაც არის უფრო ტურისტების თავშეყრის ადგილი. რაც შეეხება მოთხოვნას, რა თქმა უნდა, ქართველი მომხმარებლები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ანუ აი როგორ გითხრათ, სულ სხვანაირად მიხარია, როცა ქართველი მომხმარებელი, ესე ვთქვათ, ინტერესდება და იძენს ჩემს პროდუქციას, მაგრამ მაინც დამოკიდებული ვართ უფრო ტურისტზე. რაც შეეხება რეალიზაცია, არ მიჭირს, რაც ესე ვთქვათ,
მეტყოლებს იმასაც ჩვენ ან მე თუ არ მეყოლება შესაბამისი მომხმარებელი რა თქმა უნდა ესეთ ზრდას და განვითარებას ვერ მივახვდები. ჩვენი პროდუქტების მრავალფეროვან ასორტიმენტს. კი, რა თქმა უნდა თქვენ გახსოვთ ალბათ ჩვენ რო პირველად ჩამწერეთ, ანუ არ მახსოვს ალბათ თქონდა 20-მდე პროდუქცია ხო დასახელების საიდან დაიწყეთ და ანუ თქვენ კარგად უნდა გახსოვდეთ, კი. და ა ვერ ვიტყვი ჯერჯერობით არ უჩივ იმას რომ აი რაღაცა მომხმარებელი არ მყავს ანუ იყო ქვეყანაში ანუ განთარმონებით ძალიან იმოქმედა იმიტომ რომ ტურისტების ნაკადი შეწყდა და რა თქმა უნდა აისახა ეს ჩემ ბიზნესზე მაგრამ არც ისე რომ ესე ვთქვათ თავი დაგვენებებინა ამ საქმიანობისთვის და ანუ არ გაგჭირვებია ესე ვთქვათ ამ პერიოდის გადალახვა ტურისტების გარეშე იმიტომ რომ მაინც ქართული მომხმარებელი ძიდა ჩვენ გვერდზე ამ შემთხვევაში რამდენად დაიწყო ქართულმა მომხმარებელმა ადგილობრივი წარმოების პროდუქტის შეძენა? იქიდან გამომდინარე, რომ თავის მოვლის საშუალებების კუთხით ძალიან დიდი კონკურენცია იმპორტირებული ნაწარმის თვალსაზრისით. რამდენად აკეთებს ქართული მომხმარებელი თქვენ შეფასებით არჩევანს ქართულ პროდუქტზე და თქვენ თავად როგორ უწევთ კონკურენციას იმპორტირებულ ნაწარმს? ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ მეც ისე מחარებს ხოლმე თუ ჩემ მყავს მე ქართველი მომხმარებელი, აუცილებლად ხაზგასმით ამბობს იმას და უსვამს ხას იმას, რომ ეს არის ქართული და მარტო მაგიტომ ურჩევნია რომ შეიძინოს ეს პროდუქტი, თან უკვე გვენდობა მომხმარებელი, არც ისე ცოტახანია რაც ბაზარზე ვართ და შესაბამისად ვისაც შეძენილი აქვს ჩვენი პროდუქტი, გამურიცხულია რომ ის უკან არ დაგვიბრუნდეს და ანუ ქართველი მომხმარებლების რიცხვი რომ იზრდება, ეს ჩემთვის ანუ ძალიან მნიშვნელოვანია. მივხედავთ იმისა, რომ კიდევ ერთხელ ხას უსვამ ტურისტები არის ჩვენი ძირითადი მომხმარებლები, მაგრამ აი ქართველების ყველა, ესე ვთქვათ, ყველა მომხმარებელი ხაზგასმით აღნიშნავს ამას და ძალიან უხარიათ, რომ არის, ვთქვათ, ჩვენთვის ნაცნობი პროდუქტები შექმნილი და ქართული პროდუქტები შექმნილი. საკვები ინგრედიენტი ჩვენ ყველას, ვთქვათ, პრეზენტაციას უკეთებთ, სანამ შეიძენენ, რა თქმა უნდა, და ძირფესვიანად უხსნით თუ დასარგებელი მოაქვს ამას, რისგან შედგება და ნუ ინტერესი აქვს. გამორიცხულია, რომ აი ამ პრეზენტაციის შემდეგ ქართველი არ დაინტერესდეს. წელს როგორი წელია გაყიდვების დინამიკის თვალსაზრისით? გამომდინარე იქიდან, როგორც ახსენეთ, 80% ტურისტები არიან კუმპიტოს მომხმარებლები. ახლა ყველაზე აქტიური სეზონი იწყება იდეაში ტურისტულად და როგორი წელია, როგორ შეფასებდით მიმდინარე წელს? გასულ წელთან შედარებით შეძლებს ვარა კუმპიტოს ზრდას, მათ შორის გაყიდვების მიმართულებით? იცით რა შეესაქმე, აი როგორც აღნიშნე მიმდინარე მოვლენები ძალიან ცუდად აისახა რა თქმა უნდა ესე ვთქვათ იმ პერიოდზე, მაგრამ ყოველ წელს ჩვენ გვაქვს მატება რეალიზაციის თვალსაზრისით, ანუ იზრდება თქონდა ჩვენი მომხმარებლების რიცხვი, მაგრამ ალბათ ეს რომ არა უფრო გაზრდილი იქნებოდა, მაგრამ უკმაყოფილო არც ერთი წლის არ ვარ, იმიტომ რომ ანუ რა თქმა უნდა ჩვენ ყოველ წელს ვაკეთებთ ანუ ჩვენი წლის ანალიზს და სასიამოვნოდ ზრდა არის, ხო. ამ შეიძლება ითქვას, რომ ახლა ყველაზე აქტიური პერიოდი იწყება, ხო? ახლა იწყება ყველაზე აქტიური პერიოდი, თან უკვე ასე ვთქვათ, ზაფხულის პერიოდიც არის და ჩვენ ასე ვთქვათ, ნაწილდებით ასე ვთქვათ, საქართველოს ქალაქებში, ანუ ერთ-ერთი წამყვანი არის ბათუმი ამ შემთხვევაში, სადაც მივდივარ ხოლმე ორთვიან ფესტივალზე და ანუ იქაც ყოველდღურად და აქტიურად, იქაც პატარა ასე ვთქვათ, საწარმო მაქვს, რომელსაც ანუ სეზონურად ვამუშავებთ ხოლმე, ანუ სეზონზე მივდივართ და ამ ორი თვის განმავლობაში იქაც ძალიან აქტიური ასე ვთქვათ, რეალიზაციას ვახდენთ ამ ჩემი პროდუქციის. რაც შეეხება აქაც რა თქმა უნდა არ უწყვეთ, იგივე რეჟიმში ვმუშაობთ როგორც ზოგადად, მაგრამ ჩემი ბიზნესისთვის ყველაზე, ანუ ოქროს პერიოდი არის ახლა. ოქროს პერიოდია ნამდვილად. პროდუქციის თვალსაზრისით რა სამზადისია ზაფხულთან დაკავშირებით? რა პროდუქტები არის ხოლმე განსაკუთრებით მოთხოვნადი ზაფხულის პერიოდში? ცხელი დღეები, ხილი და აი, რა ვიცი, ხილი და ვიტამინები, ანუ ნატურალური ვიტამინები. ეს არის ყველაზე კარგი პერიოდი, იმიტომ რომ ზოგადად ბევრი ხილი არსებობს, ძალიან მნიშვნელოვანია სეზონური ხილით იყოს დამზადებული, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი თავარი კონცეფცია ზუსტად ის არის, რომ აბსოლუტურად ჯანმრთელი და რაღაცა ის უნდა იყოს, არაფერი გაყინული, არაფერი ქიმიკატი, არაფერი მსგავსი და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მრავალ უფრო მრავალფეროვანი ხდება. ხილი არ არსებობს, რომ ჩვენ მისი საპონი არ გქონდეს და შესაბამისად ზუსტად ისე არის გამოყენებული, აი როგორც სეზონურ ხილს მიიღებთ და სარგებელი მოაქვს ორგანიზმისთვის, გარეგანი მოხმარებისთვის, ანუ აი ესე ვაწვდით ჩვენ პროდუქტს
მომხარებელს. ბატონო, ამ მრავალფეროვანი პროდუქტის ჩამონათვალში რომელია მომხმარებლისთვის მაინც ყველაზე საყვარელი? მათ შორის მახსოვს სლოგანი არ შეჭამო საპონია, ალბათ ეს უცვლელი რჩება, ხო? ხშირად უნდება ხოლმე მომხმარებელს მიირთვას ისეთი სილამაზეა, რომ წარმოუდგენელი ამის სურვილი არ გაკიჩდეს. კი, ეს სლოგანი დავტოვეთ, იმიტომ რომ იმდენად აი რაღაცნაირად მართლა უხდება ჩემ პროდუქციას და ცოტა უხერხულიყო თავიდან, კი, მაგრამ ეგ მართლა მაგიტო დავაწერეთ თავიდან, რომ არ მინდოდა თან მეშინოდა ცოტა, რომ ამბიციურ განაცხადა და არ ჩამითვალონ თქო, მაგრამ განსაკუთრებით აი გამოფენებზე რომ გავქონდა ხოლმე, თან ხშირად ვიღებთ ხოლმე აი კვების გამოფენები რო არის გვინის ფესტივალის რო არის, აი ყველას ეგონა რომ რაღაცა იყო ან ტკბილეული ან რაღაცა საკვები ან ჯელიბონი იქ რაღაცა და იყო ან ბევრი შემთხვევა იყო რომ ჩამიკვიჩე საპონი და უბრალოდ იმიტომ კი არა რომ ჩემს ძალიან სასიამოვნო იყო განაისო აი რაღაც დაემართა საპონს უბრალოდ აი რაღაცნაირად იმ მომენტში ჩვეულებრივად აი მარკერით დავაწერეთ რა და იმდენად ის გამოიწვია მომხარებელში და მე უკვე აი ხა ესე სლოგანად დარჩა ცოტა მეშინოდა რომ აი ამბიციურ განაცხადა და არ ჩამითვალონ თქო მაგრამ არ მქონია ეგეთ შემთხვევა და ამიტომ არის და არის და რა ვიცი მოვიხდინეთ ძალიან და მომწონს ახლა ესე როა რომელი მოთხოვნადი პროდუქტი აი ხო გითხარით სეზონი არ არსებობს ღვინის აპნისთვის აი არ ერთადერთი საპონია რომელსაც მართლა სეზონი არ აქვს სეზონური არის აი როგორც აი მაგალითად დარიჩინი საპონი, ზოგადად როცა დარიჩინით მზადდება, აი ნაძვის წიბი, ყურძნი, ბოდიში, აი წიბწის, ნაძვის, ფიჭვის, ანუ აქვს ზამთრის პერიოდი. ხილის მოთხოვნა არის განსაკუთრებით აი კოქტეილებით და ეს დამზადებული საპონები ზაფხულში, მაგრამ ზუსტად ერთნაირი რეალიზაცია ხდება ღვინის საპონების. ყველაზე ბესელერი ეგ არის. აა კი ბატონო, ნინო თუ იგეგმება ექსპორტი პროდუქციისა, თუ ქონიათ ამის გამოცდილება, რომ საერთაშორისო ბაზრებზეც გასულიყო კუმბიტოს პროდუქცია? კი, საერთაშორის წელს მაგრი ჰქონდა ძალიან, ესე ვთქვა, წარმატებული წელი, იმიტომ რომ ერთ-ერთ ცხელ კომპანიასთან საუდის არაბეთში დავდეთ კონტრაქტი, რომელიც ანუ ხუთ ქვეყანაში მოახდენს ჩვენი პროდუქციის ექსპორტს ჩვენივე სახელით და ამ ხუთ ქვეყანაში ხელს შეუწყობს თქვათ კომპანიის ბრენდინგს. აი ახლა ვმუშაობ ზუსტად ამ საკითხზე, პირველი შეკვეთა უკვე გავაგზავნეთ. ანუ პირველი ნაკადი უკვე გაიგზავნა. პირველი ესე თქვათ სხვილი შეკვეთა და ანუ სხვილი კონტრაქტი, რაც კი ჯერჯერობით კომპიტოს გაუფორმებია. იმასთან და რა ვიცი. პროდუქციის ჩამონათვალი როგორია? აქაც შერეული პროდუქტია თუ ძირითადად ახცენტი საყრდენზე? სრული ასორტიმენტი წაიღეს დიდი რაოდენობით. და აი ნახოთ შემდეგ უკვე იქ მოთხოვნის მიხედვით ალბათ მოხდება ესე ვთქვათ შეკვეთის გაფორმება. ანუ გეგმაშია რომ ამ ექსპორტმა მიიღოს ესე ვთქვათ სისტემატური სახე. ათწლიანი კონტრაქტი დავდეთ. ათწლიანი კონტრაქტი. უმალ დასულდა, მაგრამ ცოტა ან ძрахან პირველი კონტრაქტი იყო, ცოტა თავი შევიკავე მაინც, მაგრამ ამიტომ მე რა შევთანხმდით რომ 10 წლიანი კონტრაქტი გავაფორმეთ. ანუ რომ შევაჯამოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 10 წლის განმავლობაში კუმბიტოს პროდუქცია ამ ხუთ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, სისტემატურად გაიყიდება და ეს ძალიან საინტერესოა. ანუ ჩემი კომპანიის სტაბილურობას ნიშნავს ამ შემთხვევაში, ანუ არ მინდა რომ ისე გამომივიდეს, რომ რამე ამ ქვეყანაში არ გამომივიდა, ჩვენ ქვეყანას გულისხმობ, არ მიყვარს ხოლმე ესე, მაგრამ ნუ ეს ძალიან დიდი სტაბილურობა იყო ახლა ჩემთვის ამ ყველაფერთან ერთად, იმიტომ რომ ამ მოვლენების განვითარება ცოტა შემაშინა. ჩერ შეჩერებული ასე თქვა, შემცირებულია უფრო სწორად ტურისტული ნაკადები და ესეც რა თქმა უნდა ბიზნესისთვის არის გარკვეულწილად რისკების შემცირება. კი, ნამდვილად ეგრე იყო და აი ხა ეს ფაქტი რო არა, უფრო შეშინებული ვიქნებდი. აჰა, ძალიან კარგია, ექსპორტი ნამდვილად არის გარანტია ქართული წარმოებებისთვის. ნინო, გამომდინარე იქიდან რომ კუმბიტოს პროდუქცია სრულად ჯანსაღი, ნატურალური ნედლეულით იწარმოება, ალბათ ძალიან რთულია ხოლმე ფასების დაჭერა, რადგან ამ სურსათზე იმ პროდუქტებზე, რასაც წარმოებაში იყენებთ, მუდმივად ცვალებადია ფასები. როგორ ახერხებთ ფასების დაჭერას და დაახლოებით საიდან სადამდე მერყეობს ახლა კუმბიტოს პროდუქციის ღირებულება? კი, ჩვენი პროდუქცია ნამდვილად არ არის იაფი, არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენებაც, მაგრამ უბრალოდ არ გამოვა, რომ შექმნა პროდუქტი ის, რაც ჩვენ შევქმნით, იყოს ესე ვთქვათ, მარკეტში რომ იყიდება იმ საპნის ფასი. იმიტომ რომ ძალიან რთული არის, ანუ ამ ყველაფრის ესე გამოყვანა, შენარჩუნება ჭირდება, ძალიან მაღალი ხარისხის ზეთები, ესე ვთქვათ, იმ ნედლეულის ესე ცოცხლად შენარჩუნება ძალიან რთულია და აქედან გამომდინარე
სამწუხაროდ ესე არ არის, აი ხელმისაწვდომი ფასი არ აქვს ნამდვილად. Თვითონ ნაჭლის ფასი აი საშუალოდ რო ვთქვა, ანუ 100 გრამის ფასი მინიმალური ჩვენთან იწება 22-25 ლარიდან, აი დაახლოებით, ეხა საპნისთვის ნამდვილად არ არის იაფი, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ამას მიფასებენ, იმიტომ რომ ვისაც ესმის, ესე ვთქვათ, ეს საქმე და ვინც პატივს სცემს, ანუ ჯამრთელ პროდუქტს და ასე შემდეგ და გვენდობა, მათთვის აი არ არის ხოლმე, მეუბნებიან კიდევაც, რომ არ არის აბსოლუტურად ძვირი და რა ვიცი, ხა ამ ფასად გავუშვი ზუსტად ექსპორტზე და სამჯერ მეტი ფასი უნდა დაადოს. იქ უკვე რეალიზატორ ხო? ნინო, ბოლოს გეგმებზე მინდა კითხო, ექსპორტთან ერთად კიდე ვიგეგმება თუ არა ახალი კონტრაქტები და მათ შორის რა გეგმებია კომპიუტერ ადგილობრივ ბაზარზე. ვიცი ამ მიმდინარე მოვლენების ფონზე და არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, რთულია გეგმებზე საუბარი, თუმცა მაინც ამავე პერსპექტივაში რა გეგმებს უყურებს კომპანია? იცით რა, ჩემი გეგმა ეს საქმე რომ დავიწყე, იყო ჩემი სტაბილურობა, ჩემი კომპანიის სტაბილურობა, რასაც მივაღწიე საბედნიეროდ და ანუ თუ ესე ვთქვათ, მექნება შემოთავაზება ყველანაირ გამოწვევისთვის, ზათვარ ყოველთვის, ну რა თქმა უნდა საინტერესო უნდა იყოს, ანუ კომპიუტერისთვის წარმატებული უნდა იყოს. ამ ეტაპზე როგორც გითხარით, საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ პროექტი არის ეს და ახლა ესე ვთქვათ კონტრაქტი არის, რაც დავდეთ. შესაბამისად საწარმო მე არ მაქვს იმ ზომის და ამ ეტაპზე ახლა რო ტონობით ესე ვთქვათ შევძლო ჯერჯერობით წარმოება. და რა თქმა უნდა, თუ იქნება ისეთი შემოთავაზება, რომ სწორედ საჭირო გახდება, რომ ვთქვათ, გავფართოვდე როგორც წარმოების თვალსაზრისით, უფრო დიდი რაოდენობით ვაკეთო, ანუ აქ საუბარია პარა რამოდენიმე კილოზე და გაცილებით ანუ ასობით კილოზე საუბრობ, რომელიც ანუ ყოველდღურად მექნება დასამზადებელი, აი მე შეიძლება, აი ერთადერთი ახლა ეს დამრჩა, რომ ესე ვთქვათ პატარა მცირე ქარხანად გადავაკეთო, ესე ვთქვა, საწარმო ქარხანად რაღაცა, აი ეს და დანარჩენი სტაბილურობა შევინარჩუნეთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ძალიან დიდი მადლობა ნინო, თქვენი დროისთვის, წარმატებები ექსპორტზე, საექსპორტო ბაზრებზე და აუცილებლად მოვიკითხოთ ამ ბაზრებზე მე როგორ წარმატებას და კომპიუტერს აქტიურად ოპერირებას. მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა და ინტერესებს. მადლობა. ნინო გუნია კომპიუტერს დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.